ჯეოსელი წარმოგიდგენთ. 2021 წელს გადაღებულ დოკუმენტურ ფილმს 2011 პორტირება. არავის ჯეროდა 10 წლის წინ თუ ავთობს აღმოაჩენდით ტრიბულში. არა, ეს სატრაბახო, მაგრამ ჩვენ რომ არა, კაცმა არ იცის საერთოდ იარსებებდა თუ არა. აი ეს ტრიბული აბუდაბის მაგისტრალი. და რამ გააკეთა ეს თუ იცით? ჯეოსელ სადაღაბძვრებოდით, მაგრამ ყველგან იჭერდა. არადა პორტირებამდე სანამ ჯეოსელზე გადმოვიდოდით, აცოფებდნენ სხვა ქსელები. 1000 შეზღუდვა იყო, არც ინტერნეტი, არც არაფერი. თან ნომერსაც ვერცვლიდი, ამაზე მირეკავდა ყველა. ისეთ სერიოზული საუბრების დროს გამთიშვია ტელეფონი მოულოდნელად. ერთხელ ინფარქტი მივიღე კინაღამ. მაგრამ რაც იყო, იყო. 10 წელია უკვე მომიგვარდა ეს პრობლემები და მას შემდეგ როგორც მიდის საქმეები, კიხედავ თქვენს. გათავისუფლდი მაღალი ტარიფებისგან, დაბალი ხარისხისგან, დაფარული ხარჯებისგან და შეზღუდვებისგან. გაერთიანდი ჯეოსელში შენივე ნომრით. და მიიღეთ 5 საათის სასაუბრო დრო 5 ვარ.